ოკეი, ნიკ აი ხარაზე ვილაპარაკეთ რა, მოვყვეთ სტარტაპი, ბიზნესი, ზოგადად რომელი არის კარგი, რომელი რაღაც ამაზე ვისაუბრეთ, გუნდზე ვისაუბრეთ, ინვესტიციაზე ვისაუბრეთ და საბოლოოდ ახლა მარკეტინგზე ვისაუბრეთ და ასე შემდეგ და მაინც აი შენ თავარ როლი რა არის ამ სტარტაპში გამოკვეთილად? ეგზნია მოუძებნო რამე ერთი სახელი ამ ყველაფერს. ფაუნდერის? ხო. სხვადასხვა ეტაპზე არის სხვადასხვა როლი ფაუნდერისთვის. ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩემი აზრით, ჯანსაღი ფაუნდერის როლი პირველ ეტაპზე იწყება შემსრულებლით. მაგალითად, როგორც ქარო რო დავიწყე, მე რო დავდიოდი და მანქანებს ვაკეთებდი ეგრე. მაგის შემდეგ გადადის მენეჯერზე. კარგი მენეჯერი უნდა გახდე, იმიტომ რომ შენი კომპანია როცა იზრდება, ხალხი დაგჭირდება და იმ ხალხის სწორი მართვა უნდა შეგეძლოს რა. აი მაგალითად ერთ მაგალითს ვიტყვი, მე მაქვს ბევრი პლუსი და ბევრი მინუსი. მაგალითად, ჩემი მინუსი არის ის, რომ იმპულსურად ხარჯავ ფულს. იმაზე მეც ხარჯავ ხოლმე ვიდრე უნდა დავხარჯო და მეც ხვდები რომ სულადას შვები, მაგრამ ეხლა შევსულა მაღაზიაში და ერთი ნეტი რომ და ორი მიყიდია და მე ჩემს ხელზე გავბრალდი. და ბევრი მინუსები მაქვს მაგის გარდა, მინუსების მეტი რა მაქვს კაცო, მაგრამ პლუსი რაც მაქვს არის ის, რომ ხალხთან ურთიერთობა ეს მენეჯერული თვალსაზრისით ძალიან კარგად გამომდის რა. ეს კარგად გამოსვლაში რას გულისხმობ? ანუ ვერავინ ვერ გაიხსენებს, ახლა 100 ადამიანზე მეტია დასაქმებული ქაროში და ვერავინ ვერ გაიხსენებს ერთხელაც კი რომ მე ხმა უწიე ვინმეს. ანუ არა უწევ ხმას რა. აი მამაჩემი ძალიან ცუდია მაგალითად მაგ თვალსაზრისით. ემოციური კაცია ძალიან და უსამართლობას ვერ იტანს და შეიძლება ანერვიულდეს. და მე არ ანერვიულდები ახლა. იმან შეიძლება საერთოდ ისეთი რაღაცა გამიკეთოს, რომ ანუ ვიღაცა მიფიქროს, რომ აი მას ახლა არ ვიცი, გაუჯძგნის შუაზე, მაგრამ მე არა შანსი არ არის ხმას აუწიო, შანსი არ არის რომ რაღაცა ის შეურაცხყოფელად უთხრა რაღაც. უბრალოდ ვეტყვი წყნარად. ეს და всё. აი ეგ ძალიან ის არის და მაგის გამო რავი, აი ყოველთვის ისე ვალაგებ ხოლმე, ხსნი იყოლებს. აი მაგალითად ძალიან მარტივი რაღაცა ეხა რა. იმ დღეს იყო ეგეთი მომენტი, რომ აღმოვაჩინე, რომ საგარანტიო თანხები რაც არის, ავტოასისტენტებს აქვს საგარანტიო თანხები და ვიღაცები ამას არ ავსებდნენ რა, ამ საგარანტიო თანხებს. არავის არ უნდა ეხლა რა თქმა უნდა ფულის გადადება რა, თუ ეხლა საპენსიოსაც არავინ გადადებდა, უმეტესობა არ გადადებდა, რო არ იყოს სავალდებულო, მაგრამ არ ავსებდნენ. ამ ხალხმა უნდა შეავსოს რაღაცნაირად და ეხლა ეგრე უთხარი და აი მაგალითად თქვენს გამოგადგებათ და ძალიან კაი შედეგი გამოიღო მაგან რა. პირდაპირ გეუბნა უთხრა, ნახე სიტუაცია არის ესეთი. 3 წელია დაახლოებით ეგ საგარანტიო ფონდის მცნება არსებობს ჩვენთან ეგრე რა, რომ სულ უნდა შეავსო. თავიდანვე იყო, მაგრამ მე შევცვალე და ეს სულ უნდა ავსებდე. რადგან ახლა ამ ტიპებს 3 წლის განმავლობაში ეს უნდა ევსოთ სულ და არ შვებოდნენ. და ეხლა შენი მხრიდან როდესაც ყველაფერს სამართლიანად აკეთებ და მეორე მხარე გირღვევს, პირობებს, ბრაზდები, ხო? ბიჭო, ანუ რავი, დებილი გგონი ვარ, ხო, რატო არ ავსებ? რა ვიღაცამ შეიძლება ეგ იფიქროს და გაბრაზდეს და მაგას საყვედური თქვას და არც საყვედური მithქვამს, არაფერი არ მithქვამს. იმიტომ რომ იმ ადამიანს თავისი პოზიცია აქვს რა, იმას ფული თავისთან ურჩევნია იყოს, ვიდრე თუნდაც თავის საფრთხეებაში ჩადოს და ეგ უნდა გაითვალისწინოს. ეხლა ჩემი მიზანი ის ხო არ არის რომ მე იმას ის უთხრა რომ შენ მე ვერ გამასულელებ ახლა რა, მირღვევამდე იხარ და ეხლა დავაი დროზე შეავსე, ეგ ხო არ არის, ხა ეგ რა თმინდა რა, იდიოტი ხო არა ვარ, ეგო მოვიფხავ და საქმე გავაფუჭო. ჩემი მიზანია რომ იმ ადამიანმა ის გააკეთოს, რაც ევალება, რაც წესით 3 წლის განმავლობაში უკვე უნდა ეკეთებინა, მაგრამ არ აკეთებდა, ნუ არ ქნა ახლა, რა უქნა, ხო არ დავიჭერ არ. და ესეთი რაღაცა უთხარი რომ ხალხო მეთქი რა, ესეთი სიტუაციაა. ეს არის საჭირო იმისთვის, რომ კლიენტები იყვნენ დაცულები. 3 წლის განმავლობაში ეს უნდა გაკეთებულიყო, უნდა გეკეთებინათ, ხო? კი ბატონო, ვიღაცებმა არ ქნეს. ეხლა ნახეთ ვიღაცებმა რო არ ქნეს, ვიდეო ჩავწერე და გავაგზავნე საერთოდ ჩატში. ვიღაცებმა რო არ ქნეს, რამხელა უსამართლობა იმასთან, ვინც ქნა. უბრალოდ ვერავიდან აქ უსამართლობას იმას, რომ ვიღაცები პირნათლად მუშაობდნენ და ვიღაცები არ და ეს ხო სიმართლეა, ანუ წარმოიდგინე ახლა შენ პირნათლად მუშაობ და აი შენ არა. რატო უნდა იყო? იმის კი იმან რატო უნდა გარჩინოს? ხო უსამართლობა იმ ადამიანის მიმართ რა. მორჩა ამაზე პრეტენზია ვერავის ვერ იქნება. დაიწყო ყველამ საგარანტიო. და უთხარი რომ მეთქი 15 აგვისტომდე არ შეივსება და ვისთანაც არ შეივსება, მესიჯიც კი არ მოგივათ, ეგრევე შეწყდება თანამშრომლობა. მორჩა ერთ დღესაც პლატფორმაზე ვეღარ შეხვალ, იმიტომ რომ წინას არ გაგაფრთხილეთ. 3 წლის განმავლობაში ეს უნდა გეკეთებინათ. ამისთვის მე შემიძლია რომ იმას პასუხი მოუთხოვო სამართლებრივად ის რო არ ქნა რაღაც ყველაფერი ახლა მაგას ხო არ დავიწყებ რა, მე მჭირდება რომ გამოვასწორო პრობლემა, ხო? всё, პრობლემა გამოსწორდა. ყველა მუკლებლივ, ყველამ დაიწყო ეს არა ხო, ვინც არ შემოიტანს 15 აგვისტოდან დამშვიდობები და ეგ იქნება. აბა რა უქნა კაცო იმ პატიოსან კაც იმას ხო არ წურბელას ხო არ ვარჩენინებ, რომელსაც უნდა რომ რაღაცა რო იქნება რომ იმან გადაარჩინოს, არა? ხო. ადამიანის უმეტესობა წურბელაც არ არის უბრალოდ იქ ვისაც არ შემოქონა განაწურბელა. არა, პროსტა მოუწესრიგებობის ამბავი, მაგრამ всё დატრიგერდა. ისიც კაი წესიერი ადამიანი, იმ ნამუსი, აი ვისაც ნამუსი არ შეაწუხებს, რომ სხვა შეაგდა იმას არას, აი ის უკვე მართლა მოსაშორებელია, ეს უკვე წურბელა არა. აი ის უნდა შექმნა. ანუ ტიპი რომ იმას ფიქრობს, რომ აიცა რა კაცო რა იმას ხო. ეგ ახლა ნამუსოა ხო? ხო.
როგორ შეიძლება ეგ არის. բայց უმეტესობა ეგ არ არის, კაცო. უბრალოდ იმან social accepted behavior ერთმანეთშიც ლაპარაკობენ ისინი. შენ შეიტანე არ არის. ხო, მაშინ ხო რაღაცა. კაში რაც ხდება, ხო, ან განაცოდი ადამიანია ის, ვისაც არ შემოაქვს უმეტესობა. პროსტა არ თulis აუცილებლად რომ უნდა შემოიტანოს, მე ხვდი?